მოგესალმებით ყველას. ჩვენ ვისაუბრებთ კვლავ ურთიერთობებზე და მოდით ვნახოთ, რას უნდა ელოდოთ მისგან. გვექნება ორი კომბინაცია, მოდით ეს დავაწყობ. რას უნდა ელოდოთ მისგან. ღირს თუ არა ურთიერთობების გაგრძელება. რას მოგიტანთ ეს ურთიერთობები? ნახოთ ალბათ ჩვენს კარგად. ორი კომბინაცია გვექნება, რას უნდა ელოდოთ მისგან. კარგად ჩანს. კარგით. პირველი კომბინაცია. ჩაიფიქრეთ პიროვნება, წარმოიდგინეთ, რას უნდა ელოდოთ ამ ურთიერთობებში, ამ პიროვნებისგან, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა, იქნებით თუ არა ბედნიერი, აქვს თუ არა ურთიერთობას გაგრძელება და ასე შემდეგ. კარგით, რას უნდა ელოდოთ მისგან. საკმაოდ კარგი პიროვნება ჩაგიფიქრებიეთ. მინდა გითხრათ. მოკლედ, პირველ რიგში რაც მინდა რომ გითხრათ, თქვენ ხართ ძალიან ლამაზი, ძალიან, ასე ვთქვათ, საყვარელი, ძალიან შთამბეჭდავი პიროვნება, რომელიც ვერ დაგივიწყებთ ვერასდროს. და ამ პიროვნებისგან, რა თქმა უნდა ელოდოთ ძალიან კარგ გამოვლინებას იმისა, რომ თქვენი ურთიერთობა გადაიზარდოს მეტ სერიოზულ ურთიერთობებში და ვფიქრობ, რომ უკვე არის ის დრო, რომ უნდა გადაწყდეს თქვენი ურთიერთობა იმისკენ, რომ იყოთ ერთად, გქონდეთ ქორწინება, გქონდეთ თანაცხოვრება, გქონდეთ ოჯახი და ასე შემდეგ. ამ პიროვნებისგან ჩანს რეალურად სიყვარული, ამ პიროვნებისგან ელოდეთ გვერდში დგომას, ამ პიროვნებისგან ელოდეთ გრანდიოზულ საქციელებს, თუ აქამდე ის აავლენდა ამ ყველაფერს, აუცილებლად ამ წლის განმავლობაში ექნება აი რაღაცა გარკვეული არაჩვეულებრივი ხასიათის გამოვლინება. პიროვნება არის რეალურად ძალიან კარგი ხასიათის, თბილი, რბილი, საყვარელი, არ ვიცი, თითქოს აი წყვილი რომ შეიკვრება, ხო ხვდებით? და რომ აი ნამდვილად რომ სამაგალითო ურთიერთობა გექნებათ, სამაგალითო მეგობრობა გექნებათ, ასევე გექნებათ გარკვეულწილად ყველა რომ თქვენით იხელმძღვანელებს, ან თქვენი ურთიერთობით, რომ აი ესე მიუთითებს ნახე იმათ როგორი ურთიერთობა აქვთ, როგორ უყვართ ერთმანეთი, როგორ გვერდში უდგანან ერთმანეთს. გვერდში დგომა მისი მხრიდან იქნება ძალიან დიდი. რა პრობლემებიც არ უნდა გქონდეთ, ხომ? ამ პიროვნებისგან იქნება ზუსტად აი ამ შეუძლია მას უსწრებთ, რომ ყველა საკითხში, ყველა პრობლემაში დაგიდგეთ გვერდით. მე არ გამოურიცხავ ასევე, რომ აქ შესაძლოა იყოს გზასთან კავშირი, ანუ შეიძლება შორს იყორთ ერთმანეთისგან, შესაძლოა ეს პიროვნება ახლა არ იყოს თქვენს გვერდით, ან მივლინებით იყოს, ან თქვენ იყოთ მივლინებით, ან ხშირად ვერ ხვდებოდეთ უბრალოდ ერთმანეთს, მაგრამ კონტაქტი გქონდეთ შეტყობინებების მხრივ და საკმაოდ თბილი და დადებითი სასიამოვნო ურთიერთობები გქონდეთ თქვენ შორის. აქ რეალურად ეს ურთიერთობა დგას ძალიან დიდ სიყვარულზე და აქ ყველაზე მეც რასაც ხედავ, აქ დგას ძალიან დიდი შიში იმისა, რომ არ დაკარგოთ ერთმანეთი. მისი მხრიდან ვფიქრობ აი ამ შიშს ზუსტადაც, რომ მას ეშინია თქვენი დაკარგვის და რატომღაც აქ რაღაც გარკვეულწილად შიში იმისა, რომ ვერ შეძლებს, რომ დაოჯახდეს თქვენთან, ან ოჯახი გქონდეთ. შესაძლოა აქ იდგეს ფინანსური პრობლემები, ან გზასთან დაკავშირებული პრობლემები, ან მანძილთან დაკავშირებული პრობლემები, ან სხვადასხვა ქალაქში ცხოვრობდეთ, ან ოჯახის საკითხიც იდგეს აქ, რომ იყოს ოჯახს რომელიმე წევრი, მშობლები, წინააღმდეგი, ან სარწმუნება იდგეს თქვენ შორის რაღაც გარკვეულწილად, იმიტომ რომ შეიძლება უცხოელ პიროვნებაზე იყოს აქ საუბარი, უფრო ასეთი რამაც მგონია. მაგრამ ამ ურთიერთობას ძალიან დიდი მომავალი აქვს. აქ იმხელა სიყვარულზეა ლაპარაკი, რომ ვერაფერი რო ვერ მოგერევათ, ხო ხვდებით და ეს ადამიანი იმხელა სტიმულით იქნება, იმხელა შემართებით იქნება,
ის რაც აქამდე აი არ გამოუჩენია ხომ თითქოს ეხლა მოდის ის ეტაპი იმისა, რომ მისგან უნდა დაიწყოს სხვადასხვა ცვლილებები უკეთესობისკენ. ის, რასაც ეხლა აქამდე ის არ აკეთებდა, ახლა დაიწყებს ზუსტად ამ ყველაფრის გაკეთებას. იმიტომ რომ ეს ურთიერთობები დგას ძალიან მყარ საფუძველზე, სიყვარულის საფუძველზე, ჩემო კარგებო. აი ნახეთ როგორი რაღაცაა, ძალიან დიდ სიყვარულზე დგას ეს ურთიერთობები, რომლებიც უნდა გადაიზარდოს საკმაოდ აი ესეთ მყარ ურთიერთობებზე, რომელიც თქვენ გაქვთ ისედაც და კიდევ უფრო დაემატება ამ ყველაფერს, აი სიმძაფრე, რაც თქვენ გჭირდებათ იმისთვის, რომ ეს გადაწყვეტილება მოხდეს თქვენ შორის და ესეც იქნება ასე. შიში იმისა, რომ იქნები თუ არა ერთად თქვენ რადგანაც ახლა უყურეთ ამ გაშლას, ხომ? აი ეს შიში აბსოლუტურად დროთა განმავლობაში, ხომ? გაგიქარტლდებათ, აღარ გექნებათ, არც მისგან, არც თქვენიდან აღარ იქნება ეს ყველაფერი. თუ დაუშვათ ასევე იყო ის, რომ რაღაც გარკვეულ ეტაპზე შეჩერებული იყო თქვენი ურთიერთობა, ხომ? აქაც ამოდის ესეთი რამ, რომ ამ ურთიერთობის დასასრული არ აქვს. თითქოს თქვენ ერთმანეთისთვის ხართ დაბადებული, თითქოს თქვენ აუცილებლად ერთად უნდა იყოთ და ეს არის ზუსტად ის პიროვნება, ვისთანაც თქვენ უნდა გქონდეთ მომავალი, ოჯახი, შვილები და ასე შემდეგ. გარკვეულწილად ვისაც გაქვთ საცხოვრებელი ადგილის პრობლემა, თუ გაქვთ გზის პრობლემა, თუ გაქვთ ვიზის პრობლემა, თუ გაქვთ საბუთის პრობლემა, ეს პრობლემა აუცილებლად მოგიგვარდება და თქვენ იქნებით ერთად. არ აქვს მნიშვნელობა თუ არ გაქვთ თქვენი საკითხები, არც ვიზის, არც გზის და ასე შემდეგ, ანუ რას უნდა ელოდოთ ამ ადამიანისგან, უნდა ელოდოთ, რომ გექნებათ ძალიან მყარი ურთიერთობა. ეს პიროვნება ის რა პრობლემების თქვენ გიდგათ ახლა. საცხოვრებელი საკითხის, ოჯახის წევრების უთანხმოების მხრივ, გარდა ამისა, გზის პრობლემა როგორც გითხარით, ან საბუთის პრობლემა, ყველანაირ შემთხვევაში ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ მოგვარდეს ეს ყველაფერი, რომ თქვენ იყოთ ერთად. ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან დიდ სიყვარულზე დგას ეს ოჯახი. თუ ეს პიროვნება ასევე არის რაღაც გაურკვეველ, დაუსრულებელ განქორწინების საკითხებში, ხომ? ან თქვენ ხართ რაღაც განქორწინების საკითხებში, რომელიც ვერ დასრულდა, სასამართლოები ან ასე შემდეგ, ეს ყველაფერი დასრულდება და თქვენი ერთიანობა ისევ იქნება. მოკლედ, ბევრსაც ვერ ვისაუბრებ ამ ყველაფერზე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ გქონდეთ იმედი იმისა, რომ აუცილებლად აქვს ამ ურთიერთობას გაგრძელება საუკეთესო პერსპექტივით. ის რომ შიში იმისა, ой, როგორ იქნება, რა იქნება და ასე შემდეგ, აი ამ პრობლემას როგორ მოვაგვარეთ და ასე შემდეგ, თქვენი სიყვარულით, ჩემო კარგებო. მხოლოდ და მხოლოდ ისევ იმ სიყვარულით, რომელიც გიდგათ თქვენ. ისევ იმ ძალით, რაც აი ამ ძალას გაძლევთ, ისევ ეს სიყვარული გაძლევთ, ხომ? ზოგადად ყველაფერი დგას სიყვარულზე. სადაც არის დიდი სიყვარული, ყველანაირი პრობლემა არის მოგვარებადი. ამიტომ თუ თქვენ გჯერავთ თქვენი მეორე ნახევრის და თქვენც გიყვართ ეს პიროვნება, ხომ? თქვენი ყველა პრობლემა არის მოგვარებადი. თუ დაუშვათ და აი არ ვფიქრობ, რომ აი ამ კომბინაციაში აქ რაღაც გაურკვეველი იყო თქვენ შორის, იმიტომ რომ ამ ურთიერთობაში ვერ ხედავ პრობლემას. თუ დგას ახლა გარკვეულწილად რაღაც გარკვეული პრობლემა, რომელსაც ან კონფლიქტი გაქვთ, ან არ ესაუბრებით ერთმანეთს და ასე შემდეგ, ეს ძალიან მალე იქნება ამ კონფლიქტის გადაწყვეტა და ერთმანეთთან კავშირზე გამოსვლა და დათმობა რაღაც პოზიციების. და სასიხარულო საჩუქარ სიურპრიზს და ასე შემდეგ ელოდეთ ამ პიროვნებისგან, მაგრამ მაინც მგონია, რომ ეს პიროვნება შორს არის თქვენგან და არ ცხოვრობს თქვენთან ახლოს ამ ეტაპზე. ან უბრალოდ ვერ ხედავთ ახლა უბრალოდ ამ პიროვნებას. პირველი კომბინაციის არჩევის შემთხვევაში რას უნდა ელოდოთ ამ პიროვნებისგან? უნდა ელოდოთ საჩუქრებს ამ პიროვნებისგან, შეტყობინებებს, სასიყვარულო სიტყვებს, სიყვარულის ახსნებს, ბეჭედს, ქორწინებას, შეთავაზებას, დაპატიჟებას, ერთად ცხოვრებას და დიდ სიყვარულს. ის მხოლოდ გთავაზობთ მის თავის სიყვარულს. პიროვნება გთავაზობთ ძალიან დიდ სიყვარულს. და ძალიან კარგი იქნება თუ ამ სიყვარულს თქვენ მიიღებთ და თუ თქვენს გაქვთ რა თქმა უნდა ეს გრძნობები, თქვენ ბედნიერი იქნებით მასთან. იმიტომ რომ ძალიან როგორ გითხრათ, თქვენ ხართ საკმაოდ ისეთი ეშმაკი, ძალიან ლამაზი, მომხიბვლელი და ასე შემდეგ და ესე რომ თქვა, გული აქვს გახეთქილი ამ პიროვნებას თქვენზე ფიქრებით, ანუ
თითქმის ღამეც არ ძინავს, იმდენად მომხიბვლელი ხართ თქვენ მისთვის, ანუ თქვენ ხართ მისთვის იდეალი. თქვენს იქით ვერ ხედავს ვერავის, მოკლედ რომ გითხრათ. ეს არის ის ერთი შეხვედრა, მისი სიტყვებით და ამ სიტყვებსაც გეტყვით თქვენ ის, რომ ესეთი პიროვნება მეტი რომ არ შეხვედრია და არც არასდროს რომ არ შეხვდება თავის ცხოვრებაში. ამიტომ მიიღეთ ეს სიყვარული, მიიღეთ ეს გრძნობები და ზუსტად ამას უნდა ელოდოთ მისგან, რომ ის თავის გულს, სულს, თავის ცხოვრებას შემოგწირავთ თქვენ. ამ პიროვნებას ნამდვილად უყვარხართ და მე ბედნიერებას გისურვებთ და მოგილოცავთ ასევე დაოჯახებას ძალიან მალე. პირველი კომბინაცია ვინც ჩაიფიქრეთ. ძალიან მომწონს ესეთი გაშლები ხოლმე, როდესაც ძალიან პოზიტიურია ხოლმე და მიყვარს ზუსტად აი ესეთი კომბინაციები, როდესაც მხვდება. კარგით, ეს პირველი კომბინაცია ვისგანაც იყო ჩაფიქრებული. ეხლა მეორე კომბინაცია ვნახოთ, რა ხდება თქვენ შემთხვევაში, რას უნდა ელოდოთ ამ პიროვნებისგან. იქნებით თუ არა ერთად, როგორ გადაწყდება თქვენი საკითხები. აქ აი ეხლა რომ შეიძლება იწყება ურთიერთობებიც, ამაზეც შესაძლოა იყოს საუბარი. ან დიდი ხნიან ურთიერთობებზე ასევე. კარგით. მე არ ვიცი რატომ, მაგრამ მეორე კომბინაციაში და თითქმის იგივე ამოდის. რა საინტერესოა. პრაქტიკულად თითქმის იგივე ამოდის მეორე კომბინაციაშიც და გაკვირვებული რა მინდა გითხრათ შემოკარგებო, ეს უბრალოდ მოწმობს მისა. ასეთაც მე ახლა ვისაუბრე. მეორე კომბინაცია ვინც ჩაიფიქრეთ, აქაც ძალიან დიდი ალბათობაა იმისა, რომ ეს ურთიერთობა არის, როგორ გითხრათ, პიროვნება, რომელსაც თქვენ ახლა შეხვდით, ამ ადამიანს აუცილებლად უნდა შეხვედროდით თქვენი ცხოვრების განმავლობაში. იმიტომ რომ ძალიან დიდ ცვლილებებს ახორციელებს ან გაუკეთებია თქვენთვის უკვე და თუ არა მოგიტანთ ძალიან დიდ სიხარულს. იმიტომ რომ აქ იყო სავარაუდოდ, მე ასე ვფიქრობ, რაღაც გარკვეულწილად დიდი ტრამვა თქვენ ცხოვრებაში მიღებული, სადაც დაგეხმარათ ეს ადამიანი და გამოგიყვანათ ამ მდგომარეობიდან. პერსპექტივა იმისა, რომ მიქნებით თუ არა ერთად და რას უნდა ელოდოთ ამ ადამიანისგან, უნდა ელოდოთ გეტყვით, აი წინსვლას ურთიერთობის. ზუსტად ეხლა იმის თქმა გამიჭირდება, რომ აუცილებლად იქნებით თუ არა ხვალ ერთად და გიქნებათ ოჯახი, ეხლა ამის თქმა გამიჭირდება, მაგრამ ეს ადამიანი დიდ სიხარულს მოგიტანთ ცხოვრებაში. იმიტომ რომ მარტო ურთიერთობების სასიყვარულო კი არის, რა თქმა უნდა, აქ, მაგრამ რაღაცაში დახმარებასაც ხედავთ ამ ადამიანისგან, რასაც ის გააკეთებს, ან სამსახურეობრივად, ან რაღაცაში წინ წაგწევთ, ან რაღაცაში გეხმარებათ უძრავ ქონებაში, ან შესაძლოა დეპრესიიდან გამოსვლაში გეხმარებათ. პიროვნება არის საკმაოდ ჭკვიანი. თქვენი მეორე ნახევარი, ვინც თქვენ ჩაიფიქრეთ. ანუ რას უნდა ელოდოთ მისგან? მისგან უნდა ელოდოთ ძალიან კარგ რჩევებს. საკმაოდ ძალიან კარგ დახმარებას. ანუ თითქოს რაღაც გასაჭირში, რომ ხელს გამოგიწვდით ადამიანის, ზუსტად ასეთ დროს მოხდა ის თქვენ ცხოვრებაში. არ გამოურიცხავ ფინანსურ დახმარებას. გარდა ამისა, არ გამოურიცხავ რაღაც საინტერესო კონტაქტებს ამ ადამიანთან, რომელიც ის თქვენთან დაგაკავშირებით საქმესთან დაკავშირებით. ინიციატივას ბევრჯერ გამოიჩენს ეს ადამიანი, შესაძლოა აი რაღაც საქმეებთან და საკითხებთან დაკავშირებით. ანუ თქვენგან კი არ იქნება მხოლოდ წამოსული, რომ აი მან ესა და ეს გაგიკეთოთ, ან მან ესა და აი მას მოსთხოვოთ ეს გარკვეულწილად. არა, თვითონ ექნება სურვილი, რომ აი ამ კონკრეტულ საკითხებში დაგეხმაროთ, აი ამ მდგომარეობიდან გამოგიყვანოთ, იმიტომ რომ დიდი ალბათობით ვფიქრობ, რომ თქვენ აქ რთული პერიოდი გქონდათ ცხოვრებისეულად, ან განქორწინება, ან რაღაც ფინანსური პრობლემები, ან რაღაც ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები და ეს ადამიანი ზუსტად რომ გეხმარებათ ამ ყველაფერში, მიხვდით? შესაძლოა ამ ადამიანთან ახლა ხვალ და ზეგ და ამ წელიწადს არ გქონდეთ ქორწინება, მაგრამ ძალიან დიდ დახმარებას და ძალიან მნიშვნელოვან ცხოვრებისეულ როგორ გითხრათ, იმას გაწევს თქვენ ცხოვრებაში, სვლებს, მნიშვნელოვან ცვლილებებს გააკეთებს თქვენ ცხოვრებაში, რაც თქვენ გჭირდებათ. ანუ ეს ადამიანი დაგეხმარებათ გარკვეულწილად ბევრი
პრობლემიდან გამოსვლაში, ან დეპრესიიდან გამოსვლაში შეიძლება იყოს, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ფინანსური საკითხებიდან, სამსახურეობრივი საკითხი შეიძლება ეძებთ გარკვეულწილად, ან რაღაც გადასაწყვეტის საკითხი გაქვთ და ირჩევის სახით ყველაზე ჭკვიანურ რჩევას ეს პიროვნება მოგცემთ. თუ ახლა რაიმე გაწუხებთ თქვენ ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით, ეს უძრავი ქონება იქნება, ან სამსახურთან დაკავშირებული, ან ფინანსებთან დაკავშირებული, ან რაღაც რთულ ურთიერთობებთან, ან განქორწინებასთან, ან დასრულებასთან, აი შეიძლება სამკუთხედზედაც იყოს საუბარი. აქ ან თქვენ არ იყოთ მარტო ამ შემთხვევაში, ან ეს პიროვნება არ იყოს მარტო, ან დაოჯახებული იყოს, ან თქვენ იყოთ დაოჯახებული. აი ეს პიროვნება ზუსტად აი იმ გარდამტეხ რაღაცას შემოიტანს თქვენ ცხოვრებაში. ან მის ცხოვრებაში გარდატყდება რაღაც, რაც ესე უნდა მომხდარიყო და თქვენ უნდა შეხვედრილიყავით. ან თქვენ ცხოვრებაში დაასრულებს იმას და დაანგრევს იმას, რაც თქვენ არ გჭირდებათ. მიხვდით? ანუ რაღაცისთვის მოგეცათ ეს ადამიანი ძალიან დიდი ცვლილებისთვის თქვენს ცხოვრებაში. იცოდეთ ისიც, რომ არც ერთი ადამიანი ჩვენს ცხოვრებაში არ მოდის ისე, რომ არ იცვლებოდეს რამე, ან არ გჭირდებოდეს ეს ადამიანი. ყველას აქვს თავის მისია, ყველას აქვს თავისი დანიშნულება თქვენს ცხოვრებაში, ვინც არ უნდა შეგხვდეთ. და ზუსტად ეს ადამიანი მნიშვნელოვან გარდამტეხ სიტუაციებს გააკეთებს თქვენს ცხოვრებაში, რომლებიც თქვენ მთელი ცხოვრება დაგამახსოვრდებათ და გაგრძელდება მის მიერ შემოტანილი ცვლილება თქვენ ცხოვრებაში და დაგასტაბილურებთ იმ მდგომარეობამდე, რაც თქვენ ზუსტად გსურთ. ძალიან შეცვლის ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებას. თქვენ რაღაც გიჭირთ ახლა, თქვენ ახლა რაღაც ძალიან გაწუხებთ და ზუსტად აი ამ ადამიანში იქნება ის ხსნა და ზუსტად აი ამ ადამიანისგან უნდა ელოდოთ თქვენ იმას, რამაც უნდა შეცვალოს თქვენი ცხოვრება 100%-ით. იმიტომ რომ ახლა შეიძლება ჩიხში იყოთ და აი ზუსტად ეს ადამიანი დაგასტაბილურებთ. სტაბილურ მდგომარეობას მოიტანს თქვენ შემთხვევაში. ეს იქნება სტაბილური ფინანსები, სტაბილური ურთიერთობები, სტაბილური სიყვარული, სტაბილური გვერდში დგომა, მეგობრობა, აი არ ვიცი, ყველაფერი სტაბილურს რაც შეეხება, ეს იქნება თქვენს ირგვლივ. მაინც ვფიქრობ, რომ ფინანსებსაც ძალიან დიდი შემხემლობა ექნება თქვენ შემთხვევაში. დიახ, და ეს სახთან დაკავშირებული იქნება საცხოვრებელი ადგილი სტაბილური გექნებათ და აი თითქოს აი ამ ადამიანთან იგრძნობთ თავს, როგორც აი სახლში რო აი ბავშვობაში რო რაღაც თბილად, კარგად იყავით, ხომ ხვდებით, აი ესეთ სიმშვიდეს იგრძნობთ ამ ადამიანთან. სიმშვიდეს მოგცემთ, აი ის რაც თქვენ გაკლიათ, აი შეიძლება სიყვარული, აი მშობლების სიყვარული შეიძლება გიკლდეთ, შეიძლება რაღაც მეგობრობის სიყვარული გაკლიათ, რაღაც სითბო გაკლიათ და ეს პიროვნება შეგივსებთ აბსოლუტურად. კიდევ ერთხელ ვამბობ, არ ვიძახე, რომ ხვალ შეიძლება ამ ადამიანთან ოჯახი გქონეთ ან რაღაც, მაგრამ ეს ადამიანი უნდა გამოჩენილიყო თქვენ ცხოვრებაში, რომ ის შეევსო, რაც თქვენ გაკლდათ. მიხვდით? აი ეს მარტოობა, რაც თქვენ გქონდათ, აი ეს პიროვნება 100%-ით ამას შეგივსებთ. 100%-ით და ძალიან რაღაც გარკვეული კომპლექსებისგან, რაღაც გარკვეული აკვიატებული აზრებისგან, კიდევ ერთხელ ვამბობ, დეპრესიიდან გამოგიყვანთ, მიხვდით? ეს პიროვნება არის ძალიან ჭკვიანი და აი ამ ადამიანის ფიქრებს და აზრებს აუცილებლად ესე რომ ვთქვათ, აი იმის სიხარულს შემდეგ, აი ესეთ სიხარულს მოგიტანთ ეს პიროვნება. ეს პიროვნება არის საკმაოდ განვითარებული იმისთვის, რომ შეუძლია მას იმ ყველაფრის მოცემა, რაც თქვენ გჭირდებათ. აი ამას ელოდეთ მისგან. მე აქცოც ვერაფერს ვერ ვხედავ, რომ აი რაღაცა ისეთი ცუდი მოგიტანოთ ამ პიროვნებამ. არ ვიძახი, რომ ხვალ ახლა ოჯახი შეიძლება გქონდეთ ამ პიროვნებაზე, თუმცა ამას არ გამოურიცხავ, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა საკმაოდ ან ძალიან დიდხანს იქნება თქვენ შორის და სამუდამოდ შეიძლება ამ პიროვნებასთან იყოთ. ან ისეთ მნიშვნელოვან ცვლილებებს განახორციელებს თქვენ ცხოვრებაში, რომ მთელი ცხოვრება ამ ადამიანის მადლობელი იქნებით. აი ეს დაიმახსოვრეთ. აი ამ ადამიანთან, აი ამ ადამიანისგან იქნება ისეთი გადაწყვეტილებების მიღება, ან ისეთი სითბოს შევსება, რაც თქვენ გჭირდებათ, შემოკარგება, რომ თქვენ იქნებით ბედნიერი. აი ეს მითოდა მეთქვა აი ამ ორივე კომბინაციაში და ძალიან მიხარია, რომ ესეთი არაჩვეულებრივი ორი კომბინაცია გქონდა ჩვენ. თქვენ თვითონაც იყავით მომსწრე ამ ყველაფრის, თქვენი თვალით ნახეთ, როგორი არაჩვეულებრივი და სასიამოვნო
კარტები ამოდიოდა. თუ თქვენ არ გაქვთ ესეთ სიტუაცია, თუ თქვენ რაღაც უფრო რთული სიტუაცია გაქვთ ან ასე შემდეგ, შეგიძლიათ სხვა ვიდეოებს უყუროთ და თუ ნახავთ, რომ თქვენ ეს არ გიხებათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ გამორთოთ და ჩემს სხვა ვიდეოს უყუროთ, რომელიც დაიდება ბევრი ხშირად. ძალიან დიდი მადლობა, მე გისურვებთ ქალურ დიდ ბედნიერებას და წარმატებებს და შევხვდებით კვლავ ძალიან მალე. დიდი მადლობა. კარგად.